2013 წლებში მოქმედი რეჟიმისა და რეჟიმის პოლიტიკური თანამდებობის პირების საქმიანობის შემსწავლელმა დროებით საპარლამენტო საგამოძიებო კომისიამ დღეს ბესარიონ ხარძიანის საქმეზე კერძოდ 2011 წელს ბიზნესმენის მოგონილი ბრალდებით და პატიმრების და გლდანის ციხეში მისი წამების არაადამიანური მოპყრობის, ასევე კუსტების წილების დათმობის საქმეზე იმსჯელა. იმ ზეწოლის შესახებ, რასაც ხარძიანების ოჯახი ნაცმოძრაობის მმართველობის დროს განიცდიდა, ბესარიონ ხარძიანის შვილმა ბესო ხარძიანმა ისაუბრა. მან დეტალურად განიხილა მამამისის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულები, როგორც უკანონო პატიმრობის, ისე თავისუფლებაზე ყოფნის დროს დაასახელა კონკრეტული ადამიანების ვინაობებიც, ვინც ხარძიანების ოჯახის წინააღმდეგ მოქმედებდა. მათ შორის მაშინდელი გენერალური პროკურორი ზურაბ ბადეიშვილი, ნაცმოძრაობის ზონდერი გია უდესიანი და გლდანის ციხის დირექტორი მეტსახელად ქილერა. ისაუბრა იმის შესახებაც, რომ ბესარიონ ხარძიანს პატიმრობის პერიოდში ძალდატანებით დიდი ოდენობით ცესხი მამუკა ხაზარაძის TBC ბანკში გააკეთებინეს. ბიზნესმენის შვილმა ასევე განმარტა, რომ ნაცმოძრაობის წარმომადგენლები ციხეში მამამისის მკვლელობასაც გეგმავდნენ, თუმცა 2012 წელს ბიძინა ივანიშვილისა და ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლამ ის გადაარჩინა. ბესო ხარძიანის ისტორია იწყება სადღაც 2006 წლიდან, როდესაც ზურაბ ბადეიშვილმა, იმდროინდელმა გენერალურმა პროკურორმა ესე იბარებდა ბიზნესმენებს, რა უნდა ეხა ბესო ხარძიანს ზურაბ ბადეიშვილის მეგობარი არ იყო და რა უნდა მის კაბინეტში ბესო ხარძიანს არ ვიცი, მაგრამ ეს დაიბარეს. გესწრებოდნენ რამოდენიმე ადამიანები და პირდაპირ განუცხადეს, რომ კუსტბაზე რომ სიხარ, კუსტბა მოგეხსენებათ ყოს ხა ერთ-ერთი ბიზნესი იყო მამაჩემის და განუცხადა პირდაპირ, რომ უნდა გადაიხადო თანხა. ეს თანხა დაუსახელა, 5 მილიონი დოლარი იყო და მოკლედ, როდესაც გაიაზრა უკვე მამაჩემა რაშიც მდგომარეობდა საქმე, წამოვიდა და დაიწყო ამ თანხების მოძიება. რა თქმა უნდა, რომ ეს თანხა გადაიხადა, წინააღმდეგ შემთხვევაში რა თქმა უნდა მოუწევდა პრობლემები შეექმნებოდა, მოკლედ რო ვთქვათ. ეს თანხა გადაიხადა ინგლისური კომპანიის მეშვეობით. ამ კომპანიის სახელს ნამდვილად ვერ გავიხსენებ, მაშინ არსებობდა ესეთი კომპანია. იძულებული გახდა, რომ კუსტბა ჩაედო ამ კომპანიაში და ამ თანხის გადახდა მოხერხდა. მამაჩემს აჩერებენ ვარაზის ხევში, იქ სადაც ესტაკადა მთავრდება, დაახლოებით იმ ადგილას აჩერებენ. სოდის და კუდის თანამშრომლები მაშინ იმ წლებში არ იყო 2011 წელი და ამდენი ვიდეო თვალი და ის ამ ქალაქში არ იყო და მოწმეც არ არსებობს. არსებობს 10 მოწმე, რომელიც 10-ვე არის თანამშრომელი. მათ შორის ერთზე უნდა თქვა დაზუსტებით ალბათ ვერ გეტყვით, მაგრამ ალბათ შემდეგ მოგაწვით. ერთ-ერთი არის მესხი ესეთი, რომელიც მამაჩემს პირში წამოსაყრიდა. ჰქონდა ინფორმაცია, რომ ამ პატიმრებისგან, რომ თუ არ გადააფორმებ ბესო ამ წილებს, კუსტბის წილებს, ნუ პირდაპირ უთხრა უკვე აღარ უნდა მინიშნებები აღარ იყო. თუ არ გადააფორმებ ბესო ამ წილებს, დაგვემუქნენ გაუპატიურებით. ეს ყველაფერი, როდესაც გადაიფორმეს გიორგი უდესიანზე რო გადაფორმდა, ამის მერე რამდენ ხანში დატოვა მამამ საპატიმრო? ბესო ხარძიანის გამოშვებას იმ ციხიდან არ უპირებდნენ. არ აპირებდნენ და ეს ახლა არ ვიცი ზოგი პროკურატურის საქმეში ზუსტად რა არის, როგორ არის, მაგრამ ეს ინფორმაცია ყველას ჰქონდა და მამაჩემსაც რომ მას უპირებდნენ შიგნით მოკლას. არავინ არ უპირებდა გამოსვლას, იმიტომ რომ იცოდნენ მისი ხასიათი. რომ ის არ გაჩერდებოდა, ბიძინა ივანიშვილი განცხადებას აკეთებს პოლიტიკაში მოსვლასთან დაკავშირებით და აღარ ეცალათ იმათ უკვე ხარც ბესო ხარძიანისთვის არ ეცალათ, აღარც კუსტბისთვის არ ეცალათ, უკვე გადაერთნენ ამ ადამიანზე. ერთხელ თუ მაინც იყო შესული სახალხო დამცველი მამა თქვენთან და მოიკითხა თუ არა? კი ბატონო, გიორგი ტუღუში იყო მაშინ სახალხო დამცველი. გიორგი ტუღუში თვალით არ უნახავს მამაჩემს, მე რამდენადაც ვიცი. როდესაც 2006 წელს ეს თანხა მოთხოვეს, მოუწია თუ არა მას ამ თანხის ნაწილი ბანკიდან აეღო, ან ცესხი გაეკეთებინა, ან კრედიტი. 100,000 დოლარი რო ვახსენე ციხის ეპიზოდზე, როდესაც პატიმრობაში იყო და ვალის დათმობა გააკეთებინეს, ციხიდან ხალხი გარეთ ვერ ახერხებდა მაშინ კრედიტის აღებას და ბესო ხარძიანმა მოახერხა, რომ TBC ბანკიდან კონკრეტულად აიღო 100,000 დოლარი. მამის სახელზე გაცას ეს? ბესო ხარძიანზე იყო ეს კი.
ჩვენ რომ გამოვითხოვთ ამ სესხის დოკუმენტაციას თუ დაგჭირდა ბესარიონ ხარჯიანის სახელზე. კი, უნდა იყოს ეგეთი თუ არა ეკანონიკაშვილის სახელზე მაინც. როგორ აღწერდა, მქონდა თუ არა ამ თემაზე საუბარი მამა თქვენთან და როგორ აღწერდა რა არის ეს ფუქსი და რა ტიპის ზეწოლის საშუალება იყო ეს ფუქსი? ორ კედელს შორის დგახარ მდგომიარე, ანუ ვერც ჭდები, ვერც წვები. აი ესეთი რაღაცა წამების თუ დასჯის საშუალება არის ეს ფუქსი. მორგში წყავთ ჩაყვანილი. რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია. კომისიის კითხვებს ბესარიონ ხარჯიანის საქმესთან შემხებლობაში მყოფმა პირებმაც უპასუხეს, მათ შორის გია უდესიანის დისქმარმა ზაზა გუგავამ. უდესიანის სიძე, რომელიც მისი პარტნიორიდან დობით აღჭურვილი პირი იყო, კომისიის წინაშე სიმართლედ ასაღებდა ისეთ საკითხებს, რისი არამართებლობაც მათ შორის სასამართლოს სამივე ინსტანციას აქვს დადგენილი. მაგალითად, თითქოს უდესიანი და ხარჯიანი ახლო მეგობრები იყვნენ და კუსტბის წილების გაყიდვაში დახმარება ბესარიონ ხარჯიანმა გიორგი უდესიანს თავად თხოვა, რაც სიმართლეს არ შეესაბამება. გუგავამ მახსოვრობის დაქვეითებაც მოიგონა და კითხვების თავის არიდებას სცადა, რაზეც არაერთი შენიშვნა მიიღო. თუ გქონდათ გიორგი უდესიანთან მის ბიზნეს საქმიანობაში ან სხვა უკანონო საქმიანობაში რაიმე როლი ან ფუნქცია? ბიზნეს საქმიანობაში მქონდა, დიახ. რას აკეთებდით იმ შეხვედრაზე, სადაც კუსტბის წილების საკითხი განიხილებოდა და ასეთი შეხვედრა იყო არაერთი, სადაც თქვენ იყავით და ამბობთ, რომ ჩართულობა არ მქონიაო. ცნობილია თუ არა, რომ კუსტბის წილები ბესარიონ ხარჯიანს თქვენი ოჯახის წევრმა გიორგი უდესიანმა ნომერ მერვე გლდანის დაწესებულებაში წამების გზით დაათმობინა. არა, ჩემთვის ცნობილი არ არის. ვარცდები ბესარიონ ხარჯიანის ოჯახის წევრები დაუკავშირდნენ მას და სთხოვეს, რომ შეესყიდა შუამდგომლო უკრაინელ პარტნიორებთან. სამი ინსტანციის სასამართლო შედგა, რომელმაც დაადასტურა, რომ ის მოცემული გარიგება, რომელზეც თქვენ ამბობთ, რომ ხარჯიანები პირიქით იქით თხოვდნენ უდესიანს შეესყიდა წილები, იძულებით გარიგებად დახასიათდა, ეს გარიგება აღარ არის ძალაში. ბატონ გიორგი ხარჯიანზე მოხდა ფიზიკური თავდასხმა და მას მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა ერთ-ერთ ასეთ შეხვედრაზე, სადაც როგორც ამბობენ, თქვენც ბრძანდებოდით. იცით რამე ამის შესახებ? დიახ, ვიცი. აბა რომ მოგვიყვეთ, რა შეხვედრა იყო ეს? ეგ არ ვიცი რა შეხვედრა იყო, უბრალოდ მე გავიგე ამის შესახებ გიორგისგან. ზეწოლის და არაადამიანური მოპყრობის შედეგად დაუთმო თავისი წილები გიორგი უდესიანს. როგორ ფიქრობთ? ვერ გეტყვით. მათ ისეთი ურთიერთობა ჰქონდათ ერთმანეთში. რა ვიცი, ოჯახური, მეგობრული, რომ მე მაგას ვერ დავუშვებ. ხო, თქვენ ვარაუდობთ თუ არა ამას, რომ ადამიანი, რომელიც სასჯელს იხდის, იმ დროს თხოვს მეორე მისი მეგობარი, რომ შენ ახლა მე უნდა გადმომიფორმო შენი კუთვნილი წინებიდან დათმო ჩემთვის რაღაც პროცენტული რაოდენობა. შეიძლება მაგასაც მოყოლოდა რა ეგო. არა, შეიძლება არა, იცით რა არის. გამოვიცო. თქვენ თავს არიდეთ ძალიან ბევრი კითხვა. ადამიანს როგორც ისა მეტყველება დავიწროებული და ისი აქვს აზროვნებაც, ისი აქვს ისა მახსოვრობაც. ბატონო ზაზა, თქვენ თუ სამჯერადი კვება გაქვთ, მათ შორის ხორცის რაციონით. თქვენ თუ საკანში ტელევიზორი გაქვთ. თქვენ თუ საკანში 18 კვადრატულ მეტრში 4 პატიმარი ხართ ჯამში. თუ 9 საათი ხართ ჰაერზე. ბიბლიოთეკა გაქვთ და წიგნებს კითხულობთ და უმაღლეს განათლების მქონე პირი ხართ. რომელი მახსოვრობის დაქვეითებაზე და დაბლაგვებაზე მესაუბრებით, ხო არ იცით? ამიტომ მოდით ეხლა დავსერიოზულდეთ. კომისიის კითხვებს უპასუხა დავით კვაჭანტირაძემაც ადვოკატმა, რომელიც გია უდესიანმა ბესარიონ ხარჯიანთან ციხეში კუსტბის წილების დათმობის იურიდიულად გასაფორმებლად მინდობილობის გასამზადებლად შეაგზავნა. მისი თქმით, საპატიმრო დაწესებულებაში ხარჯიანი სულ რამდენჯერმე ნახა, აქედან ერთხელ ციხეზე კანონის დარღვევითაც შეიყვანეს. ადვოკატ დეპუტატებმა კითხეს, უქმნიდა თუ არა უხერხულობას, რომ უკანონო პატიმარი ბიზნესმენისთვის წილების წართმევის საქმეში მონაწილეობდა. ასევე კომისიის წევრები დაინტერესდნენ, რატომ არ დაუკავშირდა ის ხარჯიანის ადვოკატს, როდესაც მინდობილობის გაკეთებაში დახმარება მისთვის
უცნობი ადამიანისთვის უნდა გაეწია. რაზეც კვაჭანტირაძე ამტკიცებს, თითქოს დანაშაულებრივი სქემა გვიან გაიაზრა. დამიკავშირდა ჩემი კოლეგა სამოქალაქო სამართალში ალექსანდრე ფირცხალაიშვილი. ამ დღეს გავიცანი, იქ იყო ბატონი გიორგი უდესიანი. მითხრეს, რომ მეწილე ამ კომპანიის ბატონი ბესო ხარძიანი იყო საპატიმროში და მას სურდა მინდობილობის გასხვისება და ამასთან დაკავშირებით მინდობილობის გაცემა. გაუხარდა მას ადვოკატის დანახვა. რა რეაქცია ჰქონდა? ახლა მასე ვერ შევაფასებ გაუხარდა თუ არა, მაგრამ დამიდასტურა, მინდაო, მთხოვა რომ ეს სწრაფად განხორციელებულიყო. იმას ვერ იტყვით სისხლის სამართლის ადვოკატი, რომ თქვენ არ იცოდით ნაციონალური მოძრაობის დროს ციხეში რა ხდებოდა. მიდიხართ ასეთი ხელისუფლების პირობებში სისხლის სამართლის ადვოკატი ციხეში, ხვდებით პატიმარს და ესაუბრებით ისეთი წილის გადაცემაზე, რომელიც რამდენიმე მილიონი ლარი ღირს. ეჭვი მაინც არ შეგეპარათ, რომ რაღაცა სიბინძურესთან გქონდათ საქმე? კალკუნთია, მე იმ ხარისხით რომ შემბაროდა ეჭვი, ასე ვთქვათ, აუცილებლად თუ არს ვიტყობ. დამირეკა ბატონმა გიორგი უდესიანმა, ეს მახსოვს და მითხრა რომ რაღაც აი მინდობილობასთან დაკავშირებით შეიძლება ვინ უნდა ყოფილიყო ეს პირი საცრაფოდ იყო ბატონ ბესოსთან რაღაცაზე დასალაპარაკებელი. მე უთხარი ვკითხე რომ უქმე დღე რო არის, თქვათ ეს როგორ იქნება. მან მითხრა ბატონმა გიორგიმ რომ ამის პრობლემა არ იქნება. ციხეში მყოფი პირის ინტერესები და მისი უფლებები უნდა დაიცვათ. ხო ასეა? დიახ, მინდობილობასთან დაკავშირებული მომსახურების გამწევი პირი. ასეთი ფორმულირება ქონდათ ხელშეკრულებაში? ეს ბატონო? ეს იყო არსი. არა. არსი თუ ეს იყო ხელშეკრულებაში საგანი ეს. ზოგადი იყო. ადვოკატთა შესახებ კანონი კონკრეტულად გესაუბრებთ. ადვოკატთა შესახებ კანონი და ეთიკის შესახებ კოდექსი თქვენ გავალდებულებდათ რომ როდესაც პირი ერთვება საქმეში მოიკითხოს რომ და ხედავს რომ მას ადვოკატი ყავს რომ ამ ადვოკატს შეატყობინოს როგორც მინიმუმ. როცა მას ადვოკატი ყავს თქვენ რატომ არ დაუკავშირდით მის ადვოკატს და არ დასვით კითხვა რომ კანტი რო ყოფილიყო ადვოკატი და ეთქვა რომ მინდობილობა ხო არ გინდა და იმას ეთქვა კი და გამოსულიყო $2,000 არის მართლაც მაღალი თანხა. გარიგებას და ბატონალო და არ დამირღვევია ეთიკა. მოქმედებდი საადვოკატო ეთიკის ფარგლებში. აბა როგორ მოქმედებდით? შეფასებითია თქვენ გაქვთ ესეთი შეფასება. დაურეკეთ თუ არა მის ადვოკატს და უთხარით თუ არა რომ მის პატიმართან შედიოდით. მისი დაცვის ქვეშ ყოფთან შედიოდით. აუცილებლად ვესაუბრებოდი ბატონ ბესოს. ამ საკითხს. ბატონი ბესო არის თავის ადვოკატი? ბატონი ბესოს მითითებების შესაბამისად ვიმოქმედებთ. არა, თქვენ ნახეთ უყურეთ, არა, საშუალებას არ მოგცემთ. ან დავით, თქვენ რას დაგიკვეთავდათ, ეგ მერე არის. მანამდეა მთელი რიგი საკითხები. ზუსტად რა წესი არსებობდა არ მახსოვს. ესე იცით რომ მერვე საპყრობილე იყო სასაკლაო და ეს იცოდა საქართველოს ყველა მოქალაქემ, არა თუ ადვოკატმა რომელსაც ხშირად უწევდა იქ შესვლა. სასაკლაო იყო ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. 2011-ში მართლა და კვირას ბზობა დღეს, როცა ჩიტი ვერ შეფრინდება. გირეკავთ არაუფლებამოსილი პირი, გეუბნებათ რომ წითელი ხალიჩებით დაგხვდებიან, შეგიყვანენ და ხელს მოაწერინებთ ყველაფერზე, რასაც გეტყვიან. რა ეჭვი არ გაგიჩნდათ კლიენტის ინტერესი სად დაინახეთ? გულწრფელი ხართ როცა ამბობთ კლიენტის ინტერესზე თუ შეკრული იყავით მხარესთან, რომელიც აძალებდა იმას ქონების დათმობას. ვერ მიხვდით ამას? ბესი ხარძიანის საქმის დეტალების შესახებ კომისიის წევრებთან ისაუბრა ბიზნესმენის ადვოკატმაც ლამარა კობალაძემ რამდენიმე მნიშვნელოვანი ეპიზოდი გაიხსენა მათ შორის თუ რა მეთოდებით და ვის მიერ ხდებოდა ძალადობა ხარძიანზე. ასევე ისაუბრა ბიზნესმენის საქმეში კუდის მაშინდელი უფროსის დათა ახალაიას ჩართულობაზეც. სცემდნენ აბსურდული მიზეზით შეურაცხყოფის ფაქტს ესწრებოდა ბესოს ჩვენება სასჯელ ახსოვების დაწესებულების უსაფრთხოების სამსახურის უფროსი ვინმე ვიქტორ ჭეიშვილი, რომელიც დირექტორის მოადგილე გახლდათ. ბესო ხარძიანმა განმარტა, რომ მას საკანში მიუჩინეს, ანუ ჩასვეს მასთან ერთად ვინმე ოლეგ რამიშვილი, რომელმაც შესვლისთანავე დაიწყო ბესოს მიმართ ძალადობა, მას აღვიძებდა მძინარეს, იყო შემთხვევა რომ თავში ბოთლი ჩაარტყა მძინარეს. მან შემოუთავა თავის ძმას, თვითონ ამბობს ამას ბატონი საწყალი ბესო, რომ გაერკვია მის პარტნიორთან, რომ რა შეა საქმე, აი რა შეიძლება ამ ამბიდან გამოვიდეს.
იყო ერთი დღე, როცა საკნიდან გაიყვანეს ოლეგ რამიშვილი და იგი დაბრუნდა გაფრთხილებულიო ბრძანებდა ბესო ხარძიანი და მითხრაო რომ ის იმყოფებოდა ციხის უფროსის კაბინეტში, სადაც იყვნენ დათა ახალაია, რომელიც იმ პერიოდში იკავებდა კონსტიტუციური უსაფრთხოების დაცვის დეპარტამენტის ყოფილი უფროსის თანამდებობას, საქართველოს თავდაცვის მინისტრის ძმა, აი ასეა სასამართლო გადაწყვეტილებაში მოხსენიებული და სოსო თოფურიძე, რომელიც გახლდათ კონსტიტუციური უსაფრთხოების დაცვის დეპარტამენტის კუდის უფროსის მოადგილე. დათა ახალაიამ დაურეკა გიორგი უდესიანს, რომელიც იყო ბესარიონ ხარძიანის პარტნიორი და იკითხა, რომ წილები გადაფორმდა. როგორც ჩანს, პასუხი უარყოფითი მიიღო, ამიტომ მოუბრუნდა პატიმარს და უთხრა, რომ ბესარიონ ხარძიანი ისეთ მდგომარეობაში ჩააყენეთ, რომ წილები გადააფორმოს და თუ საჭირო გახდება, ისე უნდა ეცემათ, რომ გონება დაეკარგათ და გაეუპატიურებინათ. პარლამენტის საგამოძიებო კომისიის ხდომაზე გამოუცხადებლობა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას რომ იწვევს კომისიის თავმჯდომარემ დღეს კიდევ ერთხელ განმარტა. კომისიის მოთხოვნა რომ გამოცხადდეთ ხდომაზე თუ რომელიმე ასეთ სხვა პირისგან, რაც ბესარიონის შემთხვევა არ არის, არ იქნება გათვალისწინებული და პირი არ გამოცხადდება, ამისთვისაც არის ასევე სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა გათვალისწინებული და 1 წლამდე საპატიმრო სასჯელიც კი ხუმრობას არ ვაპირებთ და ყველა პირი, ვინც განსაკუთრებით წინა ხელისუფლებას წარმოადგენდა, კეთილს ინებებს და მობრძანდება კომისიის წინაშე და მე არ იტყვის, რომ არ ვიცოდი, რომ თურმე სასჯელი არსებობდა საკმაოდ მკაცრი ამისთვის. 2013 წლებში მოქმედი რეჟიმისა და რეჟიმის პოლიტიკური თანამდებობის პირების საქმიანობის შემსწავლელი დროებით საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის მნიშვნელობაზე საუბრობენ ქართულ ოცნებაში. მმართველ პარტიაში ამბობენ, რომ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის დანაშაულების შესახებ საზოგადოებისთვის ცნობილი კიდევ ერთხელ გახდება, რისიც რადიკალებს განსაკუთრებით ეშინიათ. ამ საქმეზე ჩვენ არ ვფიქრობ, რომ უნდა ვთქვათ, რომ დღეს ამოვწურეთ მსჯელობა. გავაგრძელებთ სავარაუდოდ, მაგრამ სხვა საქმეებიც დგას რიგში, რომლებიც არანაკლებ ტრაგიკულია და ეხება საპატიმროებში წამებას, არაადამიანურ მოპყრობას, ამ გზით ქონების ჩამორთმევას და ასევე ჩვენ წინ გვაქვს სხვა თემები, პირად ცხოვრებაში ჩარევა, 2008 წლის აგვისტოს მოვლენები, სადაც ჩვენ პოლიტიკური თანამდებობის პირებით უნდა დავინტერესდეთ და არა რა თქმა უნდა იმ ჯარისკაცებით, რომლებიც სიცოცხლეს წირავდნენ სამშობლოსათვის და წინ გვაქვს ასევე სხვა რამდენიმე თემა ან თემის ნაწილი. ამიტომ მოკლე დროში ჩვენ 5 მაისს უნდა დავასრულოთ მუშაობა, იცით ეს ყველამ. ბევრი საქმე გვაქვს და შესაბამისად წინ სწრაფად იმედი მაქვს წავიწყებთ. დარწმუნებულია, რომ ობიექტური, სამართლიანი და არგუმენტებზე დამყარებული დასკვნები იქნება დადებული, დანარჩენ შემდეგ უკვე სასამართლოს ხდომები მოყვება და იქ გავიგებთ რა როგორ არის. თავი ის არის, რომ აი ამ რადიკალებს როგორ ეშინიათ აი ამ კომისიის გიაუდესიანმა, რომელიც ხარძიანის საქმეში მთავარი ფიგურანტია, ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ქვეყანა დატოვა და გაიქცა. ნაცმოძრაობის რეჟიმის მიერ ნაწამებდა რეკეტ გამოვლილ ბესიკ ხარძიანს კი 2015 წლის 28 მარტს საკუთარ საცხოვრებელ სახლთან ჩაუსაფრთხნენ და სადარბაზოში მაყუჩიანი იარაღიდან გასროლით ზურგში სასიკვდილო ჭრილობები მიაყენეს. ბიზნესმენი კლინიკაში მიყვალინდა რამდენიმე წუთში დაიღუპა. მკვლელი ინტერპოლის საერთაშორისო არხებით იძებნებოდა. ფარიდ გურბანოვი თურქმა სამართალდამცველებმა სტამბოლში აიყვანეს, რის შემდეგაც საქართველოში მისი ექსტრადიცია მოხდა.